ისევ იქნები, კარგად გისმენთ. მაგრამ აქედან გესმის აქედან? კი, მესმის. შენც ხო გესმის? კი, მესმის. აბა იბანი იცის. ხო და ერთი ბებერი ლოსი არის ტყეში. პენსიონერი. 300 ლარი აქვს იმასაც ჩემს ხავით პენსია და მაგრამ არის უბედური ბაბნიკი. ლოსი. ლოსი არის უბედური ბაბნიკი, არ დატოვა ტყეში, არც მელა, არც შტურა, არც ერთი ცხოველი, შველი გინდა, დათვი გინდა, არა, ყველაფერს გოუდის ზიგზიგი, ანუ გადა იქაურობა, ბაბუ. რა ხნა? გადა ხო და დარჩა მარტო ერთი ლომი. და ე ცხოველთა მეფეს ეუნებიან რომ მეფე ბატონო, ე ლოსიო, ე პენსიონერი ლოსიო, რაღაცნაირადო ცოტაო მოარჯულოდ იქნებაო, თორე შეიძლება თქვენსკენაც კი გამოიწიოსო. ლომს უთხრეს? ხო, ლომს უთხრეს ცხოველებმა და ამ ლომმა ახლა იფიქრა და ჩაუჯდა ჭკუაში რომ აი და მომეპაროსო, მერე რა ვქნაო? ხო და ასე მოზილა და ხო გააკეთა პრობკა. ხო. ხო და გეიკეთა ერთ ადგილას და დაღამდა და ახლა ჩაედი, აი ძილბურაში ახლა ეს ლომიც და ისმის ასეთი ხმა. Добрый вечер. ასე ეუბნება ლოსი ხუთან პენსიონერი ლოსი. აქ უნდა გაიჩინო ყველა. ხო, მაგრამ ეგ ანეკდოტი რა შუაში იყო ეხა ჩვენთან აქ? რა რა შუაში 1000 გადარეული ლოსი დადის იქ, რა ქვია, ზღვაზე ბაბუ და უნდა გაითვალისწინოთ. აბა რა, ყველაფერი ღია არ დაგრჩეთ, კარი და ფანჯარა ჩარაზოთ და ასე, კაი, კაი, არა თამრო წავედით. ბაბუ, ეხა ჩვენ მივდივართ უკვე. წავედით. ჭკუიანად.